you. I'm Tom Epshi. I'm Tom Epshi. Საზოგადოებრივ ცენტრში ეს პირველი კითხვა და უცმეთ ქვეკითხვაც აქვს. რისთვის შეიძლება გამოვიყენოთ ეს დარბაზი და არის თუ არა რაიმე საფასური დაწესებული. ნახე ციტირება, ეგრევე ციტირება, რამდენი ჩათითაპირებ აქედან წასვლას. მოცადე მიკროფონი უნდა მოგცე. ესე იგი რა ყურადღებით უსმენდა, რომ სიტყვა სიტყვით გაიმეორა. აპლოდისმენტები გოგონას. საჭირბოროტო საკითხების გადასაწყვეტად და რა თქმა უნდა ეს სივრცე არის უფასო, მეგობრებო. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ წინასწარ შეთანხმებით რა თქმა უნდა ამ სივრცეს ყველას დაგეთმობენ სრულიად უფასოდ.